წამები საწინააღმდეგო კომიტეტის დელეგაცია, რომელიც ძალიან წარმატებით არის ჩამოსული საქართველოში, სწავლობს იმ ფაქტებს, რომელსაც ადგილი ჰქონდა ციხეებში და ცნობილი კადრები, რომლითაც ცხადი გახდა საერთაშორისო საზოგადოებისთვის, რომ საქართველოს ციხეებში წინა ხელისუფლების პერიოდში ადგილი ჰქონდა პატიმრების მიმართ, ღირსების შემლახა. Da, ra ადამიანურ მოპყრობას ამ ფაქტებზე ვისაუბრეთ. Მე მოუღები მათ ჩემი გამოცდილების შესახებ, რა ხდებოდა ქართულ ციხეებში წინა პერიოდში. Ასე საუბრობდით იმ ღონისძიებებზე, რომელსაც ჩვენი კომიტეტი აპირებს, მონიტორინგს, რომელიც განხორციელდება ციხეებში. Ჩვენ დავაკვირდებით გამოძიება, რომ აუცილებლად ჩატარდეს ყველა იმ ფაქტზე, სადაც ხდებოდა პატიმართა მიმართ სასტიკი მოპყრობა, რასაც მოყვა არაერთი მსხვერპლი. Ასევე კონკრეტულ შემთხვევებზეც ვისაუბრობდით, ძალიან მნიშვნელოვანი ინფორმაციები მივაწოდე კომიტეტს, რაც მათთვის იყო ძალიან საყურადღებო. წამების საწინააღმდეგო კომიტეტს არ უნდა ქონდეს ის სამარცხვინო ფაქტები, რა წინა ხელისუფლების პერიოდში მიეწოდებოდა, და არ უნდა ხდებოდეს ის, არასოდეს არ უნდა მოხდეს ის, რაც საქართველოს ციხეებში არსებული ვითარება იყო, რომელიც აი ცნობილმა კადრებმა ცხადყო. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა იყო და ჩვენი სტუმრების დელეგაცია, რომელიც სწავლობს ამ ვითარებას, ისინი მადლობელი დარჩნენ ინფორმაციის უსამართლეს მიმართ. ევროპის საბჭოს წამების პრევენციის კომიტეტთან ჰქონდა შეხვედრა, სადაც მათ გავაცანი ოპოზიციის ხედვა, თუ როგორ უნდა გახორციელდეს საქართველოში საშილავსრულებითი სისტემის რეფორმა, სწორედ იმისთვის, რომ გამოივიწყოს ნებისმიერი სახის დარღვევების არსებობა. ამავდროულად შეხვედრაზე ყურადღება იქნა გამახვილებული ბოლო პერიოდში მიმდინარე პოლიტიკურ დაჭერებზე და იმ პირობებზე, რა პირობებშიც არის მოთავსებული ბატონი ახლაია, ყოფილი საშილავსრულების მინისტრი, როდესაც იგი ივანიშვილის პირადი გადაწყვეტილებით მოთავსებული არის კანონიერი პუნქტებისთვის განკუთვნილ საშილავსრულების დაწესებულებაში, რომელიც არის არამარტო საქართველოს კანონმდებლობის დარღვევა, არამედ საერთაშორისო სტანდარტთან შევსაბამოც.